You are watching Music Box. I'm going to do that once more. Sorry. Yes, yes. Okay. Hi, this is Peter Weber, and you're watching Music Box. Albat tkueni umetesoba mamakats veri tsnobs, magram getqvit rom misi shemokmedebis didi natsili giqvart da sakhelit araertkhol gagigiat. Tsarmoshobit britaneli kinorejisori da prodyuseri Peter Weberi chventan Tbilisis saerteshoriso kinofestivalis farglebshi chamovida. Rejisori festivalis juris shemadgenlobashi 10 srulmetrajian films nakhavs, magram chventan saubrisas gamotqda rom utsnob kveqanashi kidev ramodeni medghe ubralot sakartvelos aghmosachenat darcheba. I really like going to the not so well-known places. Ძალიან მიყვარს ჩემთვის ჯერ კიდევ უცხო ადგილებში სიარული. ბევრჯერ ყოფილვარ საფრანგეთში, გერმანიაში და უამრავ ქვეყანაში, მაგრამ როდესაც რომელიღაც უცხო ქვეყანაში ვპოულობ კინოფესტივალებს, რომლებიც ახლა იწყებს განვითარებას, ეს ჩემთვის ბევრად უფრო საინტერესო ხდება. გარდა ამისა, ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი რეჟისორი ფარაჯანოვია, ასე რომ ეს ჩემი თქვენთან ჩამოსვლის კიდევ ერთი მიზეზია. That's another reason really to come here. Weberi ჟურნალისტების შეკითხვებს ბრიტანეთის საბჭოში პასუხობს. ამ უკანასკნელის ინიციატივით მსგავსი ტიპის შეხვედრები პერმანენტულად იმართება. ბრიტანეთის საბჭო თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალთან უკვე წლებია თანამშრომლობს. დღევანდელი შეხვედრა ნაწილი გახლავთ ჩვენი პოლიტიკისა, რომ გარკვეული საგანმანათლებლო კომპონენტი შევმატოთ ყველა ჩვენ ღონისძიებას ხელოვნების სფეროში. დღეს ჟურნალისტები, რომლებიც ბრიტანეთის საბჭოს ინგლისური ენის ცენტრში უმჯობესებენ ინგლისური ენის ცოდნას, ხვდებიან ცნობილ ბრიტანელ კინორეჟისორს პიტერ უებერს. Პირველად არის საქართველოში, არასარ ყოფილად, თავდაჩორს ძალიან ადვილად დაგვთანხმდა, რაღაცა აი ძალიან თვითონაც ამბობს, ძალიან უყვარს მოგზაურობა და ამიტომ ყოველთვის იღებს ესეთ შემოთავაზებებს. ბოლო ერთი წელია ძალიან ხშირად იმყოფება ფესტივალებზე და სიამოვნებით დაგვთანხმდა. Peter Weberi ბრიტანელი რეჟისორი, კინოდოკუმენტალისტი და პროდიუსერია, რომლის სადებიუტო მხატვრული ნამუშევარი გოგონა მარგალიტის საყურით გახლავთ. ფილმა, რომელშიც მთავარ როლებს ახალგაზრდა სკარლეტ იოჰანსონი და კოლინ ფერთი ასრულებენ, არაერთი საერთაშორისო გამარჯვება და ნომინაცია მოიპოვა. ნამუშევარი ამერიკული კინოაკადემიის 3 ნომინაციაში წარადგინეს. სხვადასხვა კინოფესტივალებზე კი 13 მთავარი პრიზით დაჯილდოვდა. Go with the pearl earring completely because what that did beforehand, that was my first movie. Gogona Margaliti saqurit chemi tskhovreba mtlianat chetsvala. Es chemi pirveli seriozuli namushevari igo. Manamde britanul televiziashi mushaobdi. Ami shemde ki sashvoleba mometsa filmebi Amerikashi, tum soplios sva kveqnebshi gadamego. Es nishnevda imas rom mitsvodnen svadasva tsnobul kinofestivalebze, rogorc sapatio juris tsers. Ase rom es filmi chemtvis sauketeso gamotsdileba. Weberi ამბობს, რომ გოგონა მარგალიტის საყურით მის კარიერაში ერთ-ერთ მთავარ გარდამტეხ მომენტად იქცა. ახალგაზრდა სკარლეტ იოჰანსონს მაშინ ბევრი არ იცნობდა. კოლინ ფირთი კი ამომავალ ვარსკვლავად ითვლებოდა. სწორედ ზემოთხსენებულმა ნამუშევარმა მოუტანა აღიარება ქერალ ლამაზმანს, რომლის კარიერაშიც გოგონა მარგალიტის საყურით დღემდე ერთ-ერთ უძლიერეს როლად ითვლება. Scalrett Johansson was not well known at that period. So თუ გახსოვთ, მაშინ სკარლეტ იოჰანსონი ასეთი ცნობილი მსახიობი არ გახლდათ. ჩვენ არც გვიძებნია ვიღაც ძალიან პოპულარული. დღეს კი ის მსოფლიოში ცნობილი სახელია. ჩემი აზრით, ხალხს ყველაზე მეტად ის ნამუშევრები ამახსოვრდებათ, რომლებითაც მსახიობს ეცნობიან. სკარლეტმა კი იმ წელს ორ ძალიან ძლიერ ფილმში ითამაშა. ესენია გოგონა მარგალიტის საყურით და თარგმანში დაკარგულები. გოგონა მარგალიტის საყურით ჰანიბალი აღზევება და იმპერატორი, რომელშიც მთავარ როლს ტომი ლი ჯონსი ასრულებს. ეს იმ ფილმების ჩამონათვალია, რომლებმაც ვებერს საყოველთაო აღიარება მოუტანეს. თუმცა რეჟისორს არაერთი პრიზი დოკუმენტური ფილმებისთვის აქვს აღებული. ბრიტანელი რეჟისორი ამბობს, რომ მისთვის მთავარი მრავალფეროვანებაა. I think the very fact that I can do so many different things is what keeps me. მრავალფეროვნება არის ის, რაც ამდენი ხნის განმავლობაში მაძლევს მუშაობის, განვითარების და ახალი სკეთების საშუალებას. ძალიან იღბლიანი ადამიანი ვარ, რადგან მიყვარს კინო და საშუალება მაქვს ეს ჩემს ცხოვრება და შემოსავლის წყაროდ ვაქციო. ასე რომ მე ჩემს მიზანს მივაღწიე. I've achieved my goal, if you like.
როგორც უკვე ვახსენეთ, ცნობილი ბრიტანელი რეჟისორი საქართველოს თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალის ფარგლებში სტუმრობს და საკონკურსო პროგრამაში 10 სრულმეტრაჟიან ნამუშევარს შეაფასებს. ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ მისი ერთ-ერთი უსაყვარლესი რეჟისორი ფარაჯანოვია, ასე რომ ქართული კინემატოგრაფი ძალიან აინტერესებს. ფესტივალზე დიდი მედებს ამყარებს, რომლის დასრულების შემდეგაც ვებერი თავისთვის უცნობი საქართველოს აღმოსაჩენად ჩვენთან კიდევ რამოდენიმე დღე დარჩება. Thank you.